იახ, ასე მოლოდნად გავიჩიტეთ მეგობრებო. ძალიან გვიან იწყებოდა ჩვენი გადაცემა და ისეთი კარგი რამ მოხდა. შეიძლება დიდი არაფერი, მაგრამ მე ძალიან მსიამოვნებს, რომ სამართლიანობის აღდგენის პროცესში, სადაც ჩვენ პირველ რიგში მე ვიტყოდი ასე რა, რომ ჯერ კოლონიალებს დავახციეთ თავი ამ თვითკოლონიალებს, ევრობიუროკრატებს, ამ ჭინკებს ველაპარაკებით თანასწორად ასე შემდეგ და ასე შემდეგ, შიდა აგენტურას ბოლომდე ვინც როგორ იმსახურებს, როგორ შეიძლება ბაჩო ახალაია მართლა ამ არეულობას ესე უყურებდეს და ლაპარაკობდეს, რომ ბლატაობდეს და რო შემძლებოდა მე ამას ვიზავდი და ისინი და იქ ჩანაწერი ვნახეთ იქის, ანუ თქვენ ხო არ გაგიჟდით, მაგრამ აქ იმას კი არ ეთამაშებთ. ბაჩო ახალაიასთან შეხება მე მქონდა როგორც მაშინ, როდესაც სახალხო დამცველის მოადგილე იყო და ციხეში ადამიანის უფლებებს იცავდა, ასეთი და მეორე დღეს გახდა ჯალათი. და პროფესიონალი ჯალათი იყო, მისი მონაწილეობა ციხის ბუნტში, არ ვიცი რამდენად არის გამოძიებული, ან რამდენად შეიძლება ახლა გამოიძიოს, მაგრამ პატიმრების ხოცვა-ჟლეტვა, რაც ციხის ბუნტს მოჰყვა, არის ზუსტად მისი განხორციელებული და ასე შემდეგ. მან შემოიკრება იმ ჯალათების ძალიან დიდი რაოდენობა, რომელიც ხოცავდა და აწამებდა ხალხს. იგივე რეზბალიცის ხელმძღვანელი, კიდევ ძალიან ბევრი, მათ შორის დაკავებული და ორჯერ დაკავებული ხალხი, მაგრამ თავარი პრობლემა ის არის, რომ რა თქმა უნდა ამ სისტემის იდეოლოგი და შემქმნელი მიშა იყო, მაგრამ ეს იყო დოქტორი მენგელე, რა თქმა უნდა ნაკლები მასშტაბის. ეს იყო ადამიანი, რომელიც თავის გარყვნილ ფანტაზიას, ნებას, მიშას ნებას, რომ ციხეში დედაეტირად ხალხისთვის ახმარდა ფანტაზიას და აორმაგებდა, ათმაგებდა დანაშაულს მის მიერ ჩადენილს წამებას. ანუ ისე კი არ არის რომ მე მიბძანეს და ეს გავაკეთე როგორცაც თავს ფაშისტები იმართებენ. მე გისაქარდავა ეს ყველანი შემოკრიბა ეს მანიაკი ხალხი და მოახმარა თავისი გარყვნილი ფანტაზია. ეხლა რაც შეეხება იმას, რა კარგია რომ ის ციხეში. არასოდეს არ თქვა ყოფილმა პატიმარმა ვიღაცაზე რომ ის მოხდა ციხეში. აბაროტის ქვეშ იყო პირდაპირ. მინდა ვთქვა და ვერ მოხერხდა ამ აბაროტის აღება და ძალიან კარგი. ვერ მოახერხეს და კარგია რომ ცოცხალია და ციხეშია და მშვიდად იქნება თვითონ რომ ის აბაროტი არ განხორციელდეს. ყველაფერი არის კანონით, წესია და იჯდება იქ. და ეს არის ძალიან კარგი მეგობრებო. სამართალმა უკვე მეორეჯერ ჭამაპური არ მოისვენა, დარწმუნებული ვარ, გაბოროტებული, გაბანძებული, აი თავის გარყვნილ ფანტაზიას იმასაც რო ახმარს, რომ აი კიდევ რა შეიძლება მოვიმოქმედო. ყველაფერზე წამსვლელი კაცი არის იზოლირებული საზოგადოებისგან. და მადლობა, ვინც ეს გააკეთა. ბაჩო, შენი აზრიც გვაინტერესებს აი ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, იმიტომ რომ ამამაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ერთ-ერთი გარდამტეხი საკითხი არის რა. ეხლა ადეიშვილი და რა კიდე რა. ადეიშვილს არ გვაძლევენ. აი რაღაც ეტაპზე გვინდა. და სურვილის ბევრი გამოჩნდება მაშინ, მაგრამ რეალურად ანუ ახალაიმ თავარი რაც ვერ გამოიყენა და ვერ შეირგო, იყო ის რესოციალიზაციის შესაძლებლობა, რომელიც რასაკვირველია მაინც ზართული იქნებოდა მის კალიბრის დამნაშავესთან მიმართებით, მაგრამ ის რომ მან მოიხადა თავისი პირველი პატიმრობა, გამოვიდა გარეთ და ქონდა ეს თეორიული შანსი მაინც რესოციალიზაციის, მან ეს ვერ გამოიყენა, იმიტომ რომ ზუსტად დასწრიში რაც ველაპარაკეთ, ადამიანი გამოვიდა კიდე აქეთ გონორზე, თითქოს არ ეკუთვნოდა არც ის პატიმრობა და ისიც იყო ალბათ ყველაზე მცირედი რაც კი შეიძლებოდა მას ციხეში გაეტარებინა საკუთარი ნამოქმედარის პასუხად. და ეს ადამიანი ერთი რო გამოვიდა მართლა ისეთ გაზზე და გონორზე თითქოს დამნაშავეები აქეთ ვიყავით ქართული საზოგადოება მის წინაშე პირდაპირ იყო ჩართული მეუღლე როგორ ძალიან კარგია პირდაპირ იყო ჩართული ისევ რევოლუციურ პროცესში ისევ ქვეყნის არევის პროცესში და ქვეყნის სათავეში ისეთ ხალხის მობრუნების პროცესში ვინც ზუსტად ეს გაუპატიურებელ ყოლობა დააკანა ჰუმანურობა ამჯერადაც გამოიჩინა ჩვენმა ხელისუფლებამ და ძალიან კარგი რომ კალი კალბატონი მეუღლე ნადარეიშვილი არ დააკავეს. პატივისცეს მამამისის სოვნას, კალია ქვის ერთგული იყო, გასაგებია. რა ქმარი წყავდა ეგ ჩემი განსახილველი, მათი პირადი ურთიერთობა არ არის.
და ეს ძალიან კარგია, მომეწონა, აი ყოჩახ, ეგეც კარგი და ჭკვიანი და ჰუმანური გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება სხვა შორის ბაჩოს წინააღმდეგ არ გინდა დამატებითი ძალები, მაგრამ კიდე მორალური უპირატესობას კიდე ხელახლა ისედაც მორალური უპირატესობა ყველას აქვს, მაგრამ ისევ ამბობ რა. და რაც შეეხება ძმაზეც თქვა 1-2 სიტყვა რა. მიმალული რო არის და მკვლელობაში ბრალდებული მე მგონი და 1000 უბედურების ავტორი, კუდის უფროსი. აი ეს ძმაზე თქვა 1-2 სიტყვა რა. რომ ის მიმალულია და მალვაში არის. დიდი მადლობა, მოკლედ რის მინდოდა, დიდი მადლობა, ვინც ეს საქმე გააკეთა, ვინც იმუშავეთ კოჩახ ბიჭებს. იდეაში მთელი ეს კლანი, ვისგანაც შედგებოდა, ძმა იქნება ეს თუ შეხსენებული ადეიშვილი იქნება თუ კოდუები იქნებიან თუ ასე შემდეგ, გაქცეულები თუ სიახლოვეს მყოფნი, ყველა ის ადამიანი, ვინც იმ სამართლის აღსრულების პროცესში არის წინაღობა მათ თავისუფლად რას პირველი არის მათი ადგილი არის ზუსტად ახალაიას გვერდით. გადავიდეთ ნაკლებად სადის, მაგრამ შეიძლება არა მაინც ცუდ ადამიანებზე ზურაბ ჯაფარიძე, რომელიც გარეთ არის, რომელიც დათქმა გარეთ ყოფნით და აგერ ალმოხტილი რეებს ლაპარაკობს. პირველივე დღეს თქვი ეს და ეხაც იგივეს გამრებ. სანამ არ შევხვდები ყველა იმ ადამიანს, რომელიც ეხა დღეს არის აქტიურ წინააღმდეგობაში და არ მოვისმენ მათ აზრებს, მათ ხედვას, მათ შეფასებას, მათ არსებული რეალობის, უბრალოდ არ მინდა გამოვდგე და შვიდთიან იზოლაციის მერე ხალხს ეხა ჭყვის დარიგება დაუწყრო, იცით რა, ესე უნდა მოიქცე და ეს უნდა გააკეთო, ის უნდა გააკეთო. ყველას დაველაპარაკები, მაინტერესებს უბრალოდ რამე ახალი იდეები თუ გაჩნდა მას შემდეგ რაც მე დამიჭირეს, მაინტერესებს რაღაცა რა ტიპის კოორდინაცია არსებობს ეხლა იდო არაფერს აზრი არა ვარ მართლა, რაღაცებს უბრალოდ წარმოდგენა მაქვს ტელევიზორში თქვენ რო გიყურავდით, აი მაქედე რა შეიძლება წარმოდგენა ხო არაფერს აზრი არ ხარ და არ იქნები. სერიოზული წარმოდგენები ქონდა. ეხლა ეს ცოტა ერთ ადგილს ათამაშებს. ამას ნელა მე მგონი ჩასრიალება უნდა სიტუაციიდან. მე მაინდას აგენტის უნიფორმას ოდესმე თუ გაიხდი. არა, როგორ არის? ეხლა ამის წინამდე საქმე არის აღზრული, რომელშიც სერიოზული სროკია და რაღაცნაირად ჩემი აზრით უკანაკარიდან როგორც სხვათა შორის რამდენი ხანი ჩვენ არ გვინახავს ბატონი ხაზარაძე, ბატონი ბადრი, ხო? არ გვინახავს, ხო? თვითნავის ნაწილებივით დაიშალდნენ ცაში და დაიკარგნენ და ესეც დაახლოებით ზადნის აძლევს ყველა ვარიანტში. ეს გირავს გადაიხდის, ნო. გირauსაც გადაიხდის და იქაც ეთქვის, რომ მე ის კაც თაბრო აღარა ვარ, მე აი დაუბერდი დაიხურავს ჩინეთის გუნდს. ამდენ სექსის ნაკლებობას ვერავით. დაიხურავს ჩინეთის ნაკლებობას მე ვერავიდან. სექსი იქიმა დამინისნა, მჭირდება. ეხა მაგ დრო და დაიხურავს ჩინეთის ან თუნდაც რუსეთის სიძინპინის თინა ბოკუჩავად ხო? თავგანწირვა, რომლის მაგალითი არაერთმა პოლიტიკოსმა და მათ შორის ზურაბ ჯაფარიძემ არაერთხელ აჩვენა, არ უნდა გადაიზარდოს თვით შეწირვაში, მსხვერპლ შეწირვაში და რაღაც ასოწარკვეთილებაში, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს ბრძოლას დაასუსტებს და არ გააძლიერებს. არ ვიცი რა უნდა თინა ბოკუჩავას. აიფონი უნდა ალბათ ახალი. აიფონი. რომ რა თავგანწირვა აჩვენა ზურაბ ჯაფარიძე? თავგანწირვა აჩვენაო, რა თავგანწირვა აჩვენა? სექსის ნაკლებობას გაუძლო. რა გინდა, არ არის თავგანწირვა. ჩემი აზრით უდიდესი. სხვა შორის ზურაბ ჯაფარიძეს აქვს იმას რო ჭირდა ჩარლი შინს სექსეთი ედიქტი ისეთ სექსუალური მიგარტი როგორი ანუ ეს თუ აკაჩავს ჯავთელია და 5 ლიტრს სისხლს ეს აკაჩავდა მე მგონი 7 ლიტრს და გაროჭე არის მაგარ ხოძე. კი რა და მაგარ ხოძე არის რა ის რო იყო ხო იცი იბიცას კინგი ვაისის სიუჟეტი რო არის და სულ ეგრეა ამიტომ მისთვის სექსის ნაკლებობა არის წამების ტოლფასი. გიახ მოდი გავათანაბროთ რა. ადიქცია. გარკვეული ბუღარო არის და რომელსაც არ უშვებ რა საბალახოთ. ნიმფომანი. ძროხებთან, ხო? ბატონო. ამიტომ ზურა? ჰა? ზურა ნიმფომანი? და მაგითაც სექსის ნაკლებობა პრობლემაა. გადაიღებდა შენ უყურებ როგორც თქვენ გახსოვთ ერთი აკაცუკი, რომელიც ავტოსაქმიანობაში იყო ჩართული, შეიძლება ზურა მიბაზოს და გაიმეოროს. ეს თვით შემოქმედება. всё. ანა წითლიძე. მეტეს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ამის ძალიან დიდი გამოსილება აქვს, როგორ ამოიყვანა ჭაობიდან ქვეყანა და როგორ გახადა ეკონომიურად წარმატებული, მათ შორის ქართული ოცნების საომრჩევლოსაც თუ რეალობას თვალს გაუსწორებს, ამის ეს რას შეადაროს ნამდვილად აქვს ეკონომიურად მათ შორის, ხო? ეკონომიურად, კი ბატონო, ეკონომიკურად უნდა თქვა, ეკონომიურად სხვა რამეს ნიშნავს, ეკონომიკურად სხვა. ან მე როგორ თქვა რომ აი ეს ვიდეო გაუშვათ თქვა რომ წინააღმდეგი ვიქნებოდი, იმიტომ რომ რასაკვირველია ანი წითლიძეს არ ეცოდინება ეს განსხვავება.
რატომ უნდა იცოდეს? საერთოდ მე მახსოვს რატომ უნდა იცოდეს? მოდი აი ამ კითხვას დავსვამე. კომუნისტების დროს იყო ესეთი ძალიან მაგარი სლოგანი: ეკონომიკა ეკონომიური უნდა იყოს. აი ესეთი კალამბური ქონდათ კომუნისტებს. კუპონას ეცოდინება. არ მინდა რომ ანაგოციძის გაშვება, ამის ბოდვა ფასები რომ არ უნდა შემცირდეს, არ მინდა რა. თაზო დათუნაშვილი. არა, დათო თაზუნაშვილი. თაზო დათუნაშვილი. ვიღაცამ დაწერა ძალიან სწორ, დაზო არა ის იმდენიო იმდენი იმას ქნესო, დაცინესო რომ მეც ამერიაო დათოა თუ თაზო ბოლოს და ბოლოსო. თაზო დათუნაშვილი. ამიტომ ჩვენ უნდა აურიოთ გონება დათო თაზუნაშვილი სწორად წარმოთქვი მისი სახელი. თაზო თაზუნაშვილი. არა, დათო თაზუნაშვილი. ჩვენ მეგონი გამოუწოროთ უნდა გონება, მაგრამ ამათ ვერაფერს ვერ გამოუწოროთ. თაზოა თუ დათო არ ჩაიხედო. არ ჩაიხედო. არ არის თაზო. ვიცი ზუსტად. დათოა. გოგოებო, თაზოა თუ დათოა? დათო. თაზუნაშვილი. არა. კარგი. ერთი მაგის დედაც ვატირე, გინ თაზო იყოს, გინ დათო რა, აღარ გაუშვი. შეიძლება პასპორტში მელორი ქვია საერთოდ რა იცით. არ გვინდა, არ გაუშვოთ ვაფშე. აი, ეგინო და თაზო ხედა გებძვიან. მურმან დუმბაძე. ჩვენი კაცი. კარგად იყოს და გამოდის ხალხი. და გავიმეოროთ 4 ოქტომბერი. 4 ოქტომბერს მოხდება ეს მალე მოხდება ამჯერად. მაგას ვეცინავთ ოქტომბერს ეხლა რა არის გავაკეთოთ ახალი 4 ოქტომბერი, მაგრამ თქვენ მარკო არ მოგვიდეთ. ისეთი ერთი კაცი წამოიყალეთ, რომელიც არ მოსულა. და ყველა ოქტომბერში ვის მოყვებით ერთმანეთი წამოიყალეთ და ორიგინალ მეტი გაუ დოუშ. მე მინდა ვთქო საქართველოს სუს. უნდა კაც 4 ოქტომბერში მონაწილეობა. ისე რომ მოუწყვეტ რომ არ გაიმეოროს და აი და მაინც რომ არ გამოვიდეს და რაღაცა სხვანაირად ეგ გაუკეთოთ რაღაცა. დასასრული რა, ის უნდა ფინალი უნდა. არა, მაგას რაღაცა პრალი ექნება იქ. გადავახტეთ მოვლენებს და ფინალი. შეგვიძლია? არ ვიცი, რა ვიცი, აბა. ის რა უნდა 4 ოქტომბერი უნდა მოუწყვეტო რა. რა არასვენებს გამჩენი, აი. ხო არიან ეგეთ ძველი თაობის ხალხი, შენ ეს მიზეს შედეგობრიობას ვერ ხვდება და მაგიტომ. რატო? ხო. ვერ ხვდება რომ დღეს დაიჭირეს? რა შეიძლება მოყვეს მაგას ვერ. ორგანიზატორი დღეს დაიჭირეს კაკრას, აი დღეს რო ამბობს, რომ გავიმეოროთო და. კი ბატონო, გავიმეოროთ. თენგო თევზაძე, უბრალოდ თენგო. თენგოი. ლელოზე როცა ვსაუბრობთ, უბრალოდ ლელომ უნდა გადმოდგას ნაბიჯი, და თქვას, რომ შეცდომა, რომელიც იყო დანაშაულის ტოლფას, უნდა თქვას, რომ ეს შეცდომა დაუშვით. რო გვეგონა, რომ ნორმალიზებისკენ წავიდეთ. ბოდიში მოგიხადოთ და მიიღებთ. ანუ აღიარონ რაღაც აღიარება. არა, ბოდიში არ ვითხოვთ არავისგან, ჩვენ ვითხოვთ ერთ რამეს. რომ სტრატეგიაზე ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ბრძოლის სტრატეგიაზე შევთანხმდით. ამას ვითხოვთ. ქალბატონ დიანა, ამას ვითხოვთ რა დღეს რომ ვამბობთ რომ ბიძინა ივანიშვილი უნდა დავამარცხოთ ასე თუნდაც მстаრი იყოს A წერტილიდან B წერტილამდე როცა მივალთ რომც დავმარცხდეთ და ეს არ არის ასე ვთქვათ შესაძლებლობა არის ხო ამის რომც დავმარცხდეთ უნდა ვთქვათ რომ ჩვენ A-დან B წერტილამდე მივედით დავმარცხდეთ და ვიყიწყებთ ახალ პოლიტიკურ პროცესს ანუ ამაზე უნდა შევთანხმდეთ აი შევთანხმდით მეგობრებო რომ ეს ჯეირანში ვერ დაამარცხებს ვერასოდეს ვერავის ამის დამარცხებული კიდევ არის დასამარცხებელი ეხლა რა საბოლოო რამეზე მაინც შევთანხმდეთო მე მაქვს მთელი რიგი მე მაქვს მთელი რიგი თეორიები ან უბრალოდ აქსიომები რაზეც თქვენ უნდა შევხვდეთ ყველანი ხართ დებილები არ ვიტყოდი იმ სიტყვას მაინც არ შეიძლება ეს თქვა მაგაზე შეთანხმდებით ვერასოდეს ვერ დაამარცხებთ ქართულ ოცნებას მოდი თორნიკე რაზმაძე გავუშვათ და ვატიროთ არ ტირის აქ მე იტირებს კაცო წამოეცრებოს შენ კარგად გაუშვი და იტირე თორნიკე რეალურად გავა წლები და ჩვენ წლების გადმოსახედიდან ჩვენს და ჩვენი შთამომავლებიც დაინახავენ ამ პროცესს როგორც დიდ განმათავისუფლებელ ბრძოლას რომელიც ჯერ ბოლომდე არ ვიცით როდის და როგორ დასრულდება მაგრამ ეს უკვე შემდგარი ფაქტია ჩვენ თითოეული ჩვენგანი ღმერთმა დიდხანს გვაცოცხლოს გავაჩენ განმათავისუფლებელი ბრძოლის ამბავი უბრალოდ ამას კი არ უყვებით და ვინ იყო დიდი განმათავისუფლებელი ხო საქართველოს ისტორიაში ზოგადად სოფლიო ისტორიაში იყო თუ არა მაგალითად ბოლივარი ალბათ იყო ხო ჩე გევარა იყო განმათავისუფლებელი კი ბატონო ხომეინი შემდეგ კიდე ვინ შეიძლება აიათოლა იყო განმათავისუფლებელი ვერ იტყვიო მაგას რეჟიმისგან მაგრამ სხვა რეჟიმი მოიტანა ბოლივარი უფრო მოუწევს რომელმაც იმპერიალისტებისგან გაანთავისუფლა რამე მსგავსი
იმპერია, კაი არ. ესპანეთის იმპერია. არ გვინდა ეგ თემები. არა, მე რა მაინტერესებს, რამე მსგავსი, აი, ვინც ვახსენე, არ ჩეგევარ, არ თუნდაც ნებისმიერ 1000%-ი მსგავსება ამასა და იმათ შორის არის? კი. რა? ტირის ეს. ის არ ტიროდა. ეს ტირის, მე ეს მაგარია. რაღაცას რო ათავისუფლებ. რამე აქამდე ან დაკეტილი ხო უნდა ქონდეს, რაღაცა ხო უნდა ქონდეს გაკეთებული. პასტუპკა, როგორც იტყვიან ხოლმე, ერთ-ერთ ცნობილ ადგილებში, რამე პასტუპკა. ერთ რობესპიერს ვერ ამსგავსებთ? რობესპიერს ვამსგავსებ კი. როსე შაფოთზე არ შეიძლება, არა, ბიჭო, ეს არ შეიძლება, ესეთი ხალხი არის, როგორიც აი მე რო გამოვიდე და დავიწყე რომ მე რა თქმა უნდა როცა კოსმოსში გავფრინდები და იქ მე ყველაფერს სადაც კეიტი პერი გაფრინდა მომენტ რა პრობლემაა შენც რო გაფრინდა? არა, მე ჯანმრთელობა არ მიწევს. კაი, თინა ხიდაშე. ტაივან. მათ შორის იმიტომაც რომ პოლიტიკა აღარ არსებობს, ბიზნეს ივანიშვილის თავარი დამსახურება, თავარი წარმატება არის ის რომ მან მოკლა საქართველოში პოლიტიკური ცხოვრება, პოლიტიკური დებატები, პოლიტიკური პროცესი. უბრალოდ მოკლა, ის უბრალოდ აღარ არსებობს და ჩვენი მთავარი საზრუნავი ის კი არ არის დღეს რომ ეხლა რატო მოკვდა, თუ მოკვდა რა თქმა უნდა, რატო პრობლემა პოლიტიკურ პროცესს. პოლიტიკური პროცესი არის ორ სუბიექტ შორის პოლიტიკური პაექრობა, ეს არის ხელისუფლება და ოპოზიცია. როცა ოპოზიცია თავს იკლავს, ანუ ბიძინა ივანიშვილმა უთხრა იმ იდიოტს, 50 თუ რამდენი იდიოტს, არ შეხვიდეთო. ხო არ უთხრა? უთხრა მაგათ ბანდებს, ახალგაზრდებთან ეგრეთ წოდებული, რომ მოლოტოვის კოქტეილები ისროლეთ, გადატრიალება მოაწყეთ, სასახლეში შეიჭერით, უთხრა, არ უთხრა. თვითონ აკეთებთ ხო ამას? ამიტომ მოკვდა ამ იდიოტიზმის გამო, რაც ჭირს ეგრეთ წოდებულ ოპოზიციას, შმოპოზიციას, სინამდვილეში აგენტებს და რაც ვერ გამოვიდათ, ამიტომ მოკვდა პოლიტიკური პროცესი. და კარგია, ეს პროცესი არ იყო, ეს იყო წვალება, ჩვენი ქვეყნის ჯანჯღარი, ჩვენი ქვეყნის წვალება რა. კი და მედია დებატები რატომ მოკვდა? იმიტომ რომ ოპოზიციის მხრიდან არც რაციონალური თუ არგუმენტირებული მსჯელობა არ წარმოებდა, თავიდან ბოლომდე იყო შეურაცხყოფა. ძართული იყო მარტო თავდასხმა, იყო აურაცხელი ცრუ ბრალდებები და შენ ამის უნდა მოგესმინა და მე როგორ უნდა გაიგრძელებინა ლაპარაკი იმაზე, რომ აი რაღაც კანონმდებლობის რა პაკეტს თავაზობ. აი დავუშვათ მოიწვიე დებატებზე ვიღაცა დაცი ხო? და მე ვზივარ არამია იჯდა ხოლმე იმაზე მოდებატებ ხარ და იგინებოდა პროსტა. ომი ხო მიდის, ომი ხო არ გვინდა. ომი არ შეიძლება და უცებ რო გეუბნება ამაზე სრულად სიგიჟეს რომ შენ პუტინი ხარ მე მოგერევი და შენ ვაფშე დავაიათო ტანკნაზად აი ამაზე რა დებატები ჩერდება ვაფშე რა მართალი ხარ კი ბატონო გაუშვათ ხატია დეკანოიც მელია და ზოგადად მე ვფიქრობ რომ თავარი ერთიანობა რაც უნდა იყოს აი თქვენ რასაც ამბობთ რომ აი ალტერნატივა და რის გარშემო შეიძლება ეს ადამიანები შევიკრიბოთ ეს უნდა იყოს ზუსტად საერთო გზავნილი რომ ჩვენ გვინდა მშვიდობა და სტაბილურობა ამ ქვეყანაში ჩვენ იმ ადამიანებს ვისაც წამლავს ივანიშვილი ვისაც გვაღარიბებს ვისაც ბეტონის სახლებს გვაშენებს მე უფრო ეს მოწამვლა კიდე დატოვეს თავიანთ ნარატივში. მე მოკვდება. საერთაშორისო ამბებზე მინდა გადავიდო. ეს არის განსხვავებული ამბავი. ამერიკა ევროკავშირის ომი. კი ბატონო. დასაქცირება უკვე ევროკავშირის. მაგაზე იქნება სხვა შორის კვირას ჩვენი ევროპის დაეს. აი ძალიან კარგი რომ მოვთელოთ და ხო როგორც იქნა მოვესწარით რომ ევრობიუროკრატიას უტევს ჩუჟოი პროცესი ხიშნიკა ხო? მე სხვათა შორის ფილმში ჩუჟოი პროცესი ხიშნიკა ვიყავი ყოველთვის ხიშნიკის ხარეს. მეც კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბევრად უფრო ესეთი ადამიანური პერსპექტივა აქვს. ჰუმანოიდია რაღაცნაირი მაინც. კი, და თავის მორალი აქვს, ბრძოლის, რაღაცა. და ის კიდე უბრალოდ არის цаრიელი აგრესია, ხო? ხო და შესაბამისად მოდი ესე ვთქვათ რა, ძალიან სწორად უხურებს და ამბობს რომ ჩვენი სუვერენული უფლება რასაც გვინდა Twitter-ში იმას დავწერეთ. ჩემ ფეხებს მოგცეთ მაგთოს რა. ცენზურებად არავის არ დაუნიშნი ხართ. და ეუბნება რომ დაბლოკავთო Twitter-სო, მანდო Twitter-რა იყო X. დაბლოკავთო დედას გიტირებთო რა. ხუთი ტიპი დაასანქცირეს, მერე გამოვიდა კაია კალბასი და კაია კალბასი. აუ რა მაგარია, მიდი ჯიგარი ხარ. კაია. ეს აღოლ რა მარტივ და ასე შეგენაცვალ. ვინ არის? კაია კალბასი. კაია კალბასი. კალბატონო კაია კალბასო. კაია კალბასი. გამოვიდა კალბატონი კაია კალბასი და
ეს არისო ჩვენ შიდა პოლიტიკურ საქმეებში ჩარევაო და კაია კალბასოდის დაასანქცირო. როგორ გაბედაო ამერიკამ. ნუ რა ვიცი. შეიძლება დაასანქციროს. ფეხებზე ჯერზე არ ხდება. არა, მან თავარი რა არის. ეს იყო ყიუნჭრელი. ეს რახან მოხდა? ხო. ანუ ეხლა ხუთ კაცზე გაჩერდებიან? ანუ ანდრე ბრეტონზე გაჩერდებიან? მეგობარებს მიიღებენ და ეხლა ყველას დაგასანქცირებთ. ამერიკა და დაასანქცირეს კალბასის ხალხი. და ანუ მან თქო თავარი რა არის რომ ეს იყო თან ის შემთხვევა, როდესაც ბრალდება დასახელდა, რის გამო გასანქცირებთ და იყო ეს ბრალდება სრულად ლოგიკური და დასაბუთებული. განსხვავებით იმისგან, მაგალითად, ჩვენთან რის გამოც დაუწესეს ხალხს სანქციები. რომელიმეზე ამდენი ხნის განმავლობაში მოვისმინეთ კონკრეტული დასაბუთება, რა ბრალის გამო არიან დასანქცირებულები, ვინცაა დასანქცირებული? რამე მოისმინე? არა, ჩვენ კონკრეტული ბრალებზე მაგალითად. ხო, რამე გაიგე? რამე თქვე ეს? ამობენ რომ კანონი დაარღვიეთ, როცა იკითხეს ჩვენებმა, თუ კანონი დაარღვიეს, გითხარით, რომ ჩვენც არ გვინდა ეგეთი მოსამართლე, ეგო ჩვენო სასამართლო არ არისო, ჩვენო. უყურე, ჩვენ ვაუგავთო ჩვენ ქვეყანაში მოხვედრის საშუალებას, აღვიგვავთო როგორც პრიზო და პრიზი ჩამოვართვითო, როგორც პრივილეგიაო. ნუ არ ვიცი ხა ეგ როგორ არის. მაგრამ კარგია რომ ეს ხდება კიდე ამ ფონზე ზელენსკიმ რაღაც თავის პუნქტები წარადგინა აბსურდული ომი გრძელდება სამწუხაროდ უკრაინა აგებს პუტინი მიდის წინ და ყველა საუბრობს იმაზე რომ მაქსიმუმ 6 თვეში მაქსიმუმ და შეიძლება უფრო მალეც ეს ომი შეიძლება ზავით უყოდ ისეთი ზავით რომელიც პუტინს უფრო აწყობს ვიდრე დაშლილ უკრაინას დასრულდეს რაც უკვე სხვანაირი ზავი შეუძლებელიცაა პრინციპში გაცილებით ცუდი ზავი ვიდრე 22 წელს იყო რაც შეეხება სხვა ქვეყნებს სხვა მიმართულებებს ჩვენი ურთიერთობა ყველა სხვა ქვეყანასთან მარჯვნივ მარცხნივ ზემოთ ქვემოთ ძალიან კარგად ვითარდება და რაც თავარია ჩვენ გვაქვს დიდი კოზირი ეს არის სტრატეგიული სტაბილურობა აი როდესაც ვერავინ ვერ ახერხებს ქვეყნის რყევას და რაიმე სერიოზული პრობლემების წარმოშობას თვითონ ვისაც ჩვენთან ფულის ჩადება უნდა ან საქმე უნდა ჩვენთან უკვე სხვანაირად იყურებენ შენ ქვეყანას უკვე სხვანაირად და ეს ძალიან კარგია მე მაგალითად მომხრევა რომ ყველა გზა გაიხსნას და ეკონომიკა ამუშავდეს სრულად შესაბამისად ნახოთ რა მოხდება სხვა ძალიან მაინტერესებს ევროკავშირი დაასრულებს ამ პროცესს ისე შენ წარმოიდგინე ჩვენ რომ შიგნით გქონოდა ზუსტად ისეთივე სიმშვიდე როგორც რეგიონში მშვიდობის ნაწილში გვაქვს რა ანუ ჩვენ რო არ ქონოდა ეს რუსთაველის გამზირზე მოლოტოვების როლები და მუდმივი დაპირისპირების კერები ამ მთელი 2 წლის განმავლობაში რომელიც რასაკვირველია აფრთხობს იმ შენს ინვესტორსაც და იმ ტურისტსაც და ძალიან ბევრგან და ბევრისგან მომისმენი ეგ რომ ვიღაც უცხოელი ჯგუფი ადამიანების თუ კონკრეტული საქმისთვის მომავალი ხალხი აქ თავს იკავებდა ჩამოსვლისგან, იმიტომ რომ აი კადრებს ნახავდნენ რომ უცებ მოლოტოვის კოქტეილების სროლა ხდება ცენტრალურ უბანში. მაგის ის რომ გამოვრიცხოთ არსებობა ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში. რამდენად უფრო წინ იქნებოდა ყველანაირი მიმართულებით, განსაკუთრებით ეკონომიკის მიმართულებით და არა ეკონომიის მიმართულებით ამ ქვეყნის განვითარება. ხო, სხვათა შორის დათვლადია ეგ. გასაკუთრებით ძალიან დიდი ციფრი იქნებოდა. ერთი კი პატარა პოსტი მინდა გავუშვით თუ შეიძლება. ირაკლი ტაბლიაშვილი. ოღრა შემზარავად ძიმედ ნარცხდება საო. ეს ნუ შენი აზრით ის არის, რა ქვია, გრამატიკა არის თუ დანარცხება იგულისხმობს. მე მაინც გულია რომ ეს განათლებული ბიჭია, წიგნები ნარნიას გულისხმობს. არა, ნარცხდება. ნარნიას გადადისო, ანუ ნარნიას ავტორი არის გენიალური ფილოსოფოსი, C.S. Lewis, რომელიც ზღაპარი არ არის ნარნია, ისე როგორც თოლკინი არ არის ვიღაც უბრალოდ და აი აქ შემოგვაპარა C.S. Lewis. ჩემი დედავატია ვისთანა გვაქვს. და როგორც ოხრა შემზარავად დანარცხდა. ნარცხდება ქართული ოცნება. მეგობრებო, ჩვენ დღეს რა შეიძლება ითქვას დღეს? დღეს არა გვაქვს ბოლო, ამ წლის ბოლო გადაცემა, ორშაბათს და სამშაბათს გვაქვს. მე ვთხოვ, დავავალე დღეს და აგერ პირობას გაძლევთ, რომ ორშაბათისთვის და სამშაბათისთვის მოამზადოთ წლის საუკეთესო ვიდეოები, განვიხილოთ წელი, ვიცინოთ, ვიხარხაროთ სალაღობო ვიდეოები, მე მგონი ჯობს, ხო? სუბუქად დავამთავროთ. სუბუქი რაღაცები, ამათი იაღლიშები, ამათი დედისხლები.
მამის წიოკი, აი ესე შეიძლება ითქვას და გავერთოთ და ეს ორი დღე მერე შევხვდეთ ახალ წელს, გამოვიდეთ არ დადეგებიდან და ისევ განვაგრძოთ საქართველოს განვითარებაზე და კომენტარება და კი. კარგად ზანდება. მადლობა ყურადღებისთვის. ხალამდე.